Kartulma Osneba Saarchevno Siepshi 199000 ეგრეთ წოდებული მიწერილი ამომრჩეველი აღმოაჩინა კოალიციის ადვოკატმა ზაქარია ქუცნაშვილმა დღეს გამართულ საგანგებო ბრიფინგზე ამ ფაქტს დაკანონებული გაყობება უწოდა. ქუცნაშვილმა დღეს განაცხადა, რომ საქართველოს პარლამენტის წინაშე უნდა დაისვა საკითხი საარჩევნო კოდექსში ცვლილებების შეტანის თაობაზე და ყველა მიწერილ ამომრჩეველს, რომელსაც მესაკუთრის განცხადების და იუსტიციის სამინისტროს გადაწყვეტილებით რეგისტრაცია გაუქმდა, არ უნდა შეიყვანონ ერთიან საარჩევნო სიაში ძველი რეგისტრაციის მიხედვით. ქუცნაშვილის განცხადებას მამუკა კაციდაძე მოპასუხა. ამომრჩეველთა სიების დაზუსტების კომისიის თავმჯდომარემ განაცხადა, რომ დაუშვებელია საქართველოს 80000 მოქალაქისთვის, რომელმაც სახლები კრედიტებისა და ვალების გამო დაკარგა, საარჩევნო ხმის უფლება ჩამოერთვას. კაციდაძემ ხაზგასმით აღნიშნა, რომ მსგავსი ქმედება 2010 წელს ნაციონალურმა მოძრაობამ ჩაიდინა. დაუკანონეს ხმის მიცემის უფლება, როგორც შეგახსენეთ, განსხვავებით 2010 წლის არჩევნებისაგან. ჩვენ მივიჩნევთ, რომ ეს არის დაკანონებული გაყალბების მცდელობა. სპეციალურად ცალკე უდგავენ მაგიდას ამ ადამიანებს, იმისას რომ ადვილად აკონტროლონ ეს ფიქტიური ამომრჩევლები მოვლენ თუ არა იმ დღეს და მისცემენ თუ არა ხმას. ცოტა გაუგებარია, როდესაც საქართველოს მოქალაქეს, რომელმაც დაკარგა ქონება, ბინა, სახლი და წაერთვა რეგისტრაციის ადგილი, ოპოზიციის წარმომადგენელი ითხოვდეს, რომ წავართვათ ასეთ ადამიანს ხმის უფლებაც. 2010 წელს ნაციონალურმა მოძრაობამ, ხელისუფლებამ 80000 საქართველოს მოქალაქეს წაართვა ხმის უფლება, ამოიღო საერთო სიიდან. ეხლა რატო წაართმევდა მართველი პარტია 80000 ამომრჩეველს ხმის უფლებას, ისინი რომ მისი ამომრჩევლები ყოფილიყვნენ? ლოგიკური კითხვაა, ხო? როგორც ასეთი.